არა, ჩემთვის ეს ნუ გაქვს. რუნდებით პირდაპირ ეთერში უფრო სახალისო ჩემი თუთუ. ჩამაკატა მხوار გადაგირბინა რომ მოდიოდი სამსახური. არა, მაგრამ მაგის გამო ძალიან ხშირად ვსმენია რომ სახლში შეიძლება ძალიან დიდი წრედა არტყა, რომ სახლში ახვიდეთ ახლა შავი კატა არის. ჩვენი მოყურებელი მიხვდა რომ ცრურწმენებზე გვაქვს დღეს საუბარი და მე ატასთან მექნება შეკითხვა, მაგრამ სამ შეკითხვა მექნება, წავიკითხავ რაღაცას. ერთ-ერთი სამწუხარო ჭეშმარიტება, რომელიც ცრურწმენების შესწავლამ გამოავლინა, არის ის სიმარტივე, რომლითაც ადამიანები შეიძლება ძალიან იოლად უარყოფითად გარვეწყოთ სხვა ადამიანების ან საგნების ან მოვლენების მიმართ. ანუ ცრურწმენები რეალურად ადამიანის სიმარტივის გამო ჩამოყალიბდა მარტივი აზროვნების. ძალიან რთული სათქმელია, თუმცა ცრურწმენების ძირითადი ჩამოყალიბება ხდებოდა იმ დროს, როდესაც ადამიანი საკუთარი თავის სახება არ ფლობდა ასეთ ბევრ ინფორმაციას როგორც დღეს მაგალითად, ხო? შესაძლებლობებიც უფრო შეზღუდული იყო და შესაბამისად რაღაცა მოვლენა რომლის ახსნა შეუძლებელი იყო, უცებ მიაწერა რაღაც ზებუნებრივი ძალა თქვა. ნუ ეს შემთხვევითობები მგონია რა, აი რაღაცა დაემთხვა რა სარკე გაჭდა და რაღაცა მოხდა, კატამ გადაო. ჩემი აზრით ზოგადად სრულწმენები იყოფა ორად, ერთი რომელიც მომდინარეობს რელიგიებიდან და მეორე რომელიც მომდინარეობს თვითონ ადამიანის რაღაცა დამოკიდებულებებიდან. დაფცადე, ესე დაფცადე. ინტერნეტ არის გამჯდარი ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომ რო წვიმს და იქცევა ქვეყანა და გარეთ რო გადიხარ და ქოლგარო და გამიწლება სახლში, ძალიან ბევრი აღარ მიბრუნდება იმიტომ რომ მითოლოგიური აზროვნებიდან მომდის ეს ყველაფერი და რაღაცა პოეტური არის ამ ერთ რაღაცაში გამოვტყდა. როდესაც ვაბარებდი, არ ვარ ცრუმორწმუნე, ნუ რაღაცა ჩვევად მაქვს უკვე ქცეული, თუნდაც აი ეს ხეზე და გაკუნება, მაგრამ როდესაც ვაბარებდი. ის ახალი გამოცდები როდესაც. ყველა გამოცდას ერთი და იგივე დასაცვლით წავედი. ანუ ერთხელ ახან გამოვა. იმიტომ პირველად მივედი და კარგი, მის დაუბრუნდი სახლში. კი, სხვადასხვა უმაღლესი ქულების ჩავირიცხა, მაგრამ ტანსაცვლის დამსახურება იყო თუ რა, არ ვიცი, მაგრამ აი რაღაცა არა გამონისხული რო იყოს, იმიტომ ეს ფსიქოლოგიურად მოქმედებს შენზე ტანსაცმელი რაც გა შენ შენს განწყობასაც ძალიან მე იმდენად გჯერა რომ მართლა შეიძლება დაგემართო. აგას მედიცინაში პლაცებოს ეფექტი ქვია, მე მგონი სტუმრებიც მოგვივიდნენ. მოდი შენ გააღადა მე წარვადგენ ჩვენ სტუმრებს, კარგი? მომზანდით, მომზანდით. გამარჯობა, რაგბისტი, ბატონი რევანშაკაშვილი, ფსიქოლოგი და ონისეონიანი მსახიობი. მომზანდით, მომზანდით. გამარჯობა, მოგესალმებით. აბია. თქვენ ისეთ სახალისო თემაა ეს. ხო, ძიმეთ და ცოტა რთულ თემაზე ვისაუბრეთ სერიოზულად და ხო ცოტა გავხალისე და მაყურებელიც გავახალისე სპორტში. უხალისო თემაზე. ჩვენი უკვე სპორტში და ხელოვნების აი ამ სფეროში, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, არსებობს თუ არა ესეთი ცრურწმენები? მე ვიცი რომ სახიობებს გაქვთ რაღაცა. ე, მაგის მეტი რა არის. აი დაიწყეთ სცენაზე ვისი. დაჯდობა. გასვლის წინ შემოსვლისა და თავების ყოველთვის. მოკლედ სულ ერთ, არ ვიცი, რაღაც ძალიან ცოტა ხანი გავიდა და იმის შემდეგ რაც ამას მოვეშვი. ესე რომ ვთქვა, იმიტომ რომ მანქანით როცა მოძრავ, დავუშვათ, თუ მივასწრებ, ეხლა მე ამას წანეს თუ გავასწრებ, ეს საქმე გამოვა. მე რაღაცა ჩავიფიქრე. ხო, თუ მე ეხლა ამაზე გადავხტები კარგად, გამოვა. და დავაკვირდი რომ გადავხტარ ვარ, გამისწრია და არაფერი არ გამოსულა. მე ვფიქრობდი, ეხლა უნდა გავასწრო ამ წანეს, მაგრამ იქნებ ვერ გავასწრო, იმიტომ რომ გამოვა. და მოკლედ ავირიე ჩემი ეს. ანუ პირიქით თქნა. არელდარეული ვიყავ, მოკლედ გასვლის წინ ყველა მსახიობი და მე თანხმება ყველას აქვს თავის რაღაცა ჩვევა. მე მაგალითად მქონდა ნუ რა თქმა უნდა პირჯორს გადავიწერდი და რაღაცა ნუ ჩემ პატარა რიტუალს ჩავატარებდი, ეს ოღონდ იმიტომ არა რომ რაღაცა იქ კარგად წასულიყო. იმიტომ რომ აი ჩემთვის რაღაცა თავდაჯერებულობაზეებდათ. ხო, მაგრამ აღმოაჩინე ერთი საოცარი რამ, რომ აი ერთ-ერთ სპექტაკლში ძალიან ადრე იყო ესე ეკა ჩხეიძე მოდიოდა, ანუ ჩემ შემდეგ შემოდიოდა სცენაზე და ესე ხელს მადებდა. და რაღაცა დამადო ხელი, გავედი ვიცეკვე თუ რაღაცა გავაკეთე, დაინგრა დარბაზი და ყველაფერი შემოვედი, მეორეთ, მესამეთ მადებდა რა, ეს ისე სრულ მოვედიო რა, ანუ ის არ თვლიდა ამას. ევჩინე დღეს არ დამადო ხელი და ეძე ბეკა ეკასე, ნუ უბრალოდ აგვიანდა, უბრალოდ გათვალა დრო რა, არა ვარ იქ საჯარო და ეკას დაუძახე სასტრაფო ხელი დამადოს. და მოკლედ, ნუ მარჯვენა ფეხით რატო არ გამოდი, მიბრუნებულო მარჯვენა, ანუ შეიძლება ზუსტად მე მომიყვანოთ, ახლა იმიტომ რომ მე ეს ჩვევები და
ჩვევა კი არა, ეს არის აკვიატებული რაღაცა. ისე ხა და გაკვირდით მარჯვენა ფეხით შემოხვით. შემოხვით. ხო, გამიჯდა ეს მარჯვენა ფეხით შედი, მარჯვენა ფეხით ადები, მარჯვენა ირი. ლექსო, თქვენ შემთხვეში როგორ ხდება სპორტში როგორ არის? ისიგივე არის, ხშირად არის, მრავლად არის. თქვენ თუ როგორ? აი კონკრეტულად თამაშის წინ გაქვს რაღაც? კი, რა არის, იცი ხა თამაშის წინ თქვათ არის ესე ტრადიცია მორაგბეებში, რომ ნაკრები იქნება თუ კლუბი იქნება გარკვეულ წილად ჩვენს რაღაც ქრისტიანულ ლოცვას კითხულობთ, მამაოჩვენოს, იმიტომ რომ თვითონ დატვირთვა და ანუ ყოველი თამაშის წინ არის ძალიან დიდი ნერვიულობა რა, იმიტომ რომ მაინც კონტაქტური სპორტია, არ იცი შეიძლება რაღაც მოტეხილი გამოხვიდან ხელი ან ფეხი ან საერთოდ რაღაც კისერი მოიტეხო და რაღაცას დააბრალებთ მაგას აუცილებლად. ხო, არა, შეიძლება არც დააბრალო, მაგრამ რა არიცი, არის რაღაცა ცრურწმენები, მე მაგალითად შარშან რაღაც თამაშები რა ბუცითაც ვითამაშენ, ყველას გვაქვს რამდენიმე ბუცი ვთქვათ. შემდეგ ფინალი ვითამაშე ამ ბუცით რა. ჩემნაირად ყოფილა. დაზიანებული, მაგრამ ნუ ავიტან ეს დაზიანება, იმიტომ რომ მეგონა რაღაც რომ ამით კარგად ვითამაშოთ. ეს ნუ როგორ არის, ცი ალბათ რა რო ნერვიულობ ხო, ეს რაღაცა გეხმარება ალბათ თამაშის წინ, ცოტა დამშვიდდე რა. ხო, თვითრწმენას გიმართ. თვითდაჯერებულობას გიმართ. ხო, თვითდაჯერ რაღაც გაჯერ, მაგრამ მოედანს რო გადიხარ, მე საერთოდ აღარ გახსოვს უკვე არ არის. რომელი სიგაცია? რიტუალი ჩაატარე ისიც აღარ გახსოვს. ბატონ ლევანთან გადავიდეთ, შეკითხოთ, თქვენ ყველაზე კარგად იცით რა არის თვითრწმენა, რა ხდება ამ დროს ჩვენს გონებაში და ასე შემდეგ, მაგრამ გადაგვიხარ რაღაცა თვითრწმენები. ნუ რაღაცები, სანამ ადამიანები ვართ ეს გვაქვს ყველას რა. მე მგონი ყველა ადამიანს აქვს ეს. უბრალოდ აქ ერთი რაღაცა საერთოდ რა არის თავის თავ ცრურწმენას რას ვეძახით? თუ რაღაცა მშველის რატოა ის სიდავდულეში ცრუ, ხო? ეხა ვიღაცა შველის ეს და აკეთებს და აკეთებს. ხო, აი პლაცებოს ეფექტი შეიძლება ესეც იყოს. ისიც შეიძლება იყოს, რომ ეხა ნებისმიერი რწმენა მოდით ასე ვთქვათ, ესეთ გლობალურად ვიღაცისთვის შეიძლება იყოს ცრუ და ვიღაცისთვის არ იყოს, ხო? ეხლა ჩვენთვის პირჯვარის გადაწერა დაუშვათ. აბსოლუტურად სხვა კონტექსტია და დაუშვათ რომელმე ბუდისტისთვის ამას არანაირ დათვირთვა არ ექნება. ცრუ წმენა. რა თქმა უნდა. ხო, ამიტომ ეს უნდა რაღაც კონტექსტში უნდა განვიხილოთ ყოველთვის. ეგ ერთი და ამიტომ ცრუ თავისთავად არ არის ის, ვისიც მჯერა. ეხლა მეორეა, როდესაც მეხმარება ეს, მაგრამ თქვენ სწორებზანეთ, ხანდახან ეს აკვიატებებში გადადის ხოლმე და იქ სინამდვილეს ზღვარი სად გადის აკვიატებასა და არ იმდენად აუკეთა გამიყარება და აი მაგრამ აი მაგალითად იაპონიაში ყოფილა თურმე ასეთი, მე არ ყოფილა, მაგრამ გამიგია რომ სასტუმროებს არ აქვთ 13 ნომერი. ეს სხვა ეს იაპონიაში არა, ამერიკაშიც ესე არა, მარტო იაპონიაში. არა, ამერიკაში თვითფრენაუსშიც არ არის 13 რიგი. არ არის ჰოსპიტალებში 13 პალატა. ეს უკვე აკვიატება ბატონ ლევან, ხო? რაღაცნაირად. ეს შეიძლება აკვიატებას დავარქვათ, მაგრამ უფრო ესეთ თქვათ გლობალურია, კულტურალურია, მე მგონი მარკეტინგი იგი შეიძლება არ არის შევიდეს იმ თახში და არ უნდა. არა, ეს გამოვიყენოთ როგორც მარკეტინგული ილეთი რაღაცნაირად და შეიძლება 13 რიცხვზე რაღაცას წაგეკითხავთ. ერთმა ფრინავმა რომელმაც გადაწყვიტა დაემტკიცებინა რომ რიცხვი 13 თარსი არაა, გადაწყვიტა რომ 13 რიცხვში 13 საათსა და 13 წუთზე აფრენილი იყო თვითფრინავს. არასკები იქნებოდა. 13 კილომეტრი გადაეფრინა თვითფრინავს, დიდი 13-იანი დაეწერა შუბლზეც, 13 დაეწერა პლაცდით და ასე შემდეგ ფრენა წარმატებით დასრულდა. წარმატებით და მაინც არსებობს ფსეთობია და შიში. ყველაფერში გამოიყენა 13 თანშავმა შავი კატა ხო და ეგ ქალი მიდის ჩემ წინ ერთხელ კარგად ვახსოვს და მიდის და გადაურბინა და გაჩერდა ხო ჩვენს შორის მანძილია ალბათ იქნებოდა ერთი 10 მეტრი რა და დავაფიქსირე რომ გაჩერდა და კატაც დავაფიქსირე და გავხედე ამ ხაზზე ეს ქალი ნერვიულობს გავიაროთ არ გაერ და წმარდის გამოდო მეგავული კარგად დაწილდო და კაფე 13 ეხა ჩემი მეგობარი ძალიან ახლო ნოდა რანდღულაძე არის 13 აქვს ნუ ყველაფერი აბსოლუტურად რა ანუ პირიქით 13 არის დაბადებული და 13 ცოლი უნდა მოიყო. ერთი ყავს და არაჩვეულებრივი თქვა და ანუ 13 ნომრიანი მაისურით თამაშობდა ყოველთვის და საერთოდ როგორ არის ეს პროტესტია ზოგადად იმის მიმართ რომ როგორ არის აი თქვა კინოში წავსულართ ხო რაღაც ბილეთი მიმიციო თქვა და 13 რიგის 13 ადგილი ესე არც მინახავს არაფერი შემთხვევით ესე მომხდარა ოსუ რაღაცა ეს ამოზდის ეს 13 სიმბოლური წარმოებაში ამჟამად ცრუწმენებში ის ცრუწმენები რომლებმაც ვითომ ფული იცის მაგალითად ხელის გულის ხარვა რომელიც უნდა აკოცო და გადაისვა ხო ამასაც ხوار აკეთებს არა ამას არა ის იყო ერთადერთი გამონაკლისი ერთი და იგივე ტანსაცმლით მივედი 4 გამოცდა ერთმა მაგალითად გითხრა ეგეთი რაღაცა მოვიდა ჩვენთან არ ვიტყვი ვინდა რომ ჩვენი ახლობელი ყველა იცნობს და
მოკლედ თქვა რომ ეხლა უნდა წავიდეთ ამ ცხეთაშიო. ჩიტების გადაფრენა არ იყო. და პურის თავთავები ამოსულიდან 16 თუ რაღაცა რიცხვი თქო, უნდა მოუწყვიტოთ ეს პურის თავთავი შევკონოთ და მთელი წელი უნდა გქონდესო და სახში გვექნება ბარაკაო. მოკლედ ავეთ დავიხამხლეთ მთელი ოჯახები და დავადექით ამ იმაში რაღია ცხეთაში. სადღაც ვიპოვეთ ეს პურის თავთავები ყანაში რაღაც ისე გეცინება შენ სხვა მოგიგრებია გამოტყდი ნუ კონკრეტ ეს პური და სასოებით ესე დავდეთ განსაკუთრებულად და ველოდები ახლა როდის მობარაკა და ნუ გაიარა ბარაკა და რვა თვე მერტი და ერთ წელიწად იწურება არანაირი ბარაკა ჩემს ოჯახს არ ატყვია არაფერი მე ვთქარი ჩემ მეუღლეს მოკიდე ერთი ხელი გადაყარე ესენ მოაშორია კიდე მოკლედ არაფერი აღარ თვითონ ამტკიცებდა რომ მე რაღაცა ისე ეთქობა უნდა დაიჯერო ეს ყველა ალბათ უფრო უნდა დაიჯერო ესე მოხდება თორე ეხლა მე ამას ვერ წარმართავ ახლა ფული შემომივარ ბატონ ლევანთან მექნება შეკითხვა რეალურად რაში გვიშლის ან რაში არში გვიშლის ხელს ან რაში გვეხმარება ეს ცრურწმენები რაღაც შემთხვევებში ალბათ ხელი შემშლელიც არის ხომ ჩვენი ეს აკვიატა იმაზე დავფიქრდეთ რა და საიდან მოდის ეს და რატო არსებობს და ეს ისე თივე ძველია როგორც ადამიანი ხო აი თქვენაც ბძალეთ ხე თავთავი და ბევრი რიტუალი ეს არის რაღაცა მაგინურის ადამიანს ხო ну აი ესე ვთქვათ პირველყოფილი აზროვნება როდესაც ადამიანი იყო ასე ვთქვათ ბუნების ნაწილი და ბუნება იყო ცოცხალი, ყველაფერს ჰქონდა სული და ის ურთიერთობდა ამ სულთან და ჰქონდა იმის განსა რომ მას შეუძლია რაღაცნაირად გავლენა მოახდინოს სამყაროს, შეცვალოს, ხო? იქ ბაგრაკა მოიწვიოს, იქ ვიღაცა სული გაუკეთოს და რაღაცე მაგიურია ეს ასე ვთქვათ პირველყოფილი სტრუქტურა ადამიანის ყველა ჩვეტაგაში ზის რა თქმა უნდა არც არ დაწესულა და ძალიან ძლიერია ხალხად, იმდენად თუ გაგიკვირდებათ ხალხად, თუ ეს ყოველდღიურ ყოფაში ასე არ ვლინდება. და ამიტომ ეს ის ნაწილი ა რომელიც ავლენს ასე ვთქვათ გარკვეულწილად ამ მაგიურ რეაზონების დეტალებს ხო რაღაცეებში ხელს უშლის და მოდით ესე ვთქვათ თუ ადამიანს რაღაცა კარგად აქვს დაცტილი ეს რაც ნიშნავს ეს ნიშნავს რომ გამოცდილებაში მაგალითად როცა ეს ფეხსაცმელი ეცვა რამდენჯერმე გაუმართლა რა ამიტომ გარკვეულწილად აქ ხდება გამყარება ფსიქიკაში ფეხსაცმელი და წარმატება ხო დავთვით დამაჯერებ ამიტომ წმენას მატებს განსაკუთრებით ის ადამიანები რომლის აღმოჩენით მოღვაწეობა ხო იმ სახიობები არის გარკვეულწილად ყოველთვის რაღაც რისკთან რომ შეიძლება დღეს ეს საღამო იყოს წარმატებული ხო ან როლი იყოს ან რაღაც ან ან სპორტმენები ხო? აი ეს როცა წარმატებაზე ვსაუბრობთ, როცა პირიქით არის, როცა სარკე გიწყდება და შეიძლება თავი მოვიკლას და მარცხენა ფეხზე ადგები დილას. მარილი დაგვეპნა და ვაიმე ჩხობება. აი ამ შემთხვევაში ხო ლოგიკა იგივე ოღონდაც რაღაცა და რატომღაც ასოცირდა მარცხთან. აი მაგალითად გამოვედი დილას ადრე, შემხდა ერთი მეზობელი და იმ დღეს აქ მე არ გამომივიდა და ეს უკვე მოხდა. და არ თარზია ეს ხო უკვე. ანუ კონკრეტული რაღაცა მოხდა და განზოგადდა მე. ბატონო, რაღაც გამოცდილება კონკრეტულად აღარა გასწავლი. დაამატე შაქარი და გაანეიტრალა. მე ვიცი რომ წყალი უნდა დაასხა. წყალი უნდა დაასხა და ანეიტრალებს. სამძილ თავკუღმა უნდა გადაყარო, მე უნდა დაწვე კოტრია რაღაც. და ძალიან ძლიერ სიზმრებს წყალს უყვები. ანუ წამიგეთ ადამიანს. გამბინარი უნდა იყოს თან წყალი, გამბინარია. მე ჩამოვიშება, უნდა შენგენაცვალე მე წეხები ისეთი სიზმარი რაღა. ეხა თუ არ წაიღებ ამას დროზე ჩემი სულიდან. დეტალურად უნდა მოუყვეს სადმია. შორს შორს მე ერთი რამე მინდა გითხრათ კიდე თუ ეს შველის რატომაც არა წყალი რო ყავს ფსიქოლოგად კი საით წყალი გავყავს ჩვენ ერთთან მიდის იმიტომ რომ სინამდვილეში თუ რიტუალში რაღაცას ვდებ მოდით ესე ვთქვათ ყველაფერი არის გარკვეული პროგრამა ჩვენ ვართ პროგრამირებადი არსებები მოვდივართ დედამიწაზე პროგრამდებით კულტურით ოდესგან ოჯახით გარემო რაღაცების გუჯერა რაღაცა სინამდვილეში ჩვენი შეფხედულობა ის არის ისიც გუჯერა და რიციც არა ვიღაცა თუ ძალიან ჯერა რომ წყალი შველის და ბასე შველის ნუ ელაპარაკოს ხე აფწყას არა მე რა შემიჩნევი ეცით აი როდესაც რაღაცა და ძალიან დეთხანს ფიქრობ აი აკუიატებული მაქვს რაღაცა ამის შემდეგ ეს მატერიალიზდება ეს ჩემი წარმოდგენა თუ მართლა რეალურად ასე ხდება რა ზგულის ხო მატერიალიზაციაში არის აი თუნდაც თქვათ აი ცუდ რამეზე ფიქრობ არ არსებობს რო არ მოხდეს. აა ცოტა უფრო სერიოზულ თემებში გადავიდეთ სინამდვილეში, ხო? ხო. სამყარო თავისთავად მოდით ესე ვთქვათ რა, თავისთავად საერთოდ არ არსებობს. ეს არის პროექცია ამ სიგნალების რაც შემოდის ჩვენს ასე ვთქვათ ფსიქიკაში, ხო? და შესაბამისად გარკვეულწილად ჩვენ ამ სამყაროს ვქმნით. ერთი იგივე კონტექსტში ერთი ადამიანი ბედნიერია და მეორე კონტექსტი ერთი იგივე სინამდვილეში, მაგრამ ვიღაცა განიცდის ამას. როდესაც მე ვცვლი რაღაცას, აღმოჩნდება რომ სამყარო იწყებს შეცვლას.
ეს იქნება ჩემ განცდაში ხა რეალურად მე ხა პარაფსიქოლოგიურ ეფექტებზე არ ვამბობ. თუ ვიღაც ადამიანის მიმართ რაღაცა ურთიერთობაში მე ვიზაბები, სულ სხვაგვარი იქნება ამ ურთიერთობის კონტექსტი, თუ ამ დაძაბულობას შიგნიდან რაღაცნაირად დავძლებ, კონტექსტი იცვლება და ადამიანები ამ ძალიან კარგად გრძნობენ. ამიტომ აღმოჩნდება რომ ეს ადამიანი რატომღაც უცებ ჩემს მიმართ შეიცვალა, ხო? და ბევრი რაღაცა კონტექსტები იცვლება. ამიტომ თუ გვინდა იყოს სამყარო ბედნიერი, ვეცადოთ რომ თითოეულ ჩვენგანი ვიყოთ ბედნიერი. მე მგონი ეს არის გამოსავლის შევცვალო ფორმულა. ხო, აი ხა მაგის დამადასტურებელ პასუხს ვიტყვი ერთ რამეს, რომ ეხა რაღაცას ველოდები რა და ძალიან მინდა რომ ის მოხდეს. სულ დაიფიქრო რომ მოხდება, მოხდება. ხო, და ფიქრობ რომ არა, ზოგადად ფალი არ გეცეს. აუ, არ მოხდება, არა, მოხდება. ნუ სულ მაგ ჩემთავთან ეს ფიქრები და ჭიდაობა და და გუშინ ვთქვი, არა, მოხდება. აი მოხდა, აი ნახავ თუ არ მოხდა, უმტკიცე ფეხაზე და გავმენ. გარდა შევხედე, ჩემთან მე ვთქვი, მე არა ვარ დალაგებული. აი ზე ფიქრობ, კაცო, ნუ გავზო, გავგიჟდი. ბატონ, ლიტერატურას რამდენად აქვს გავლენა? ლიტერატურაში რამდენად აქვს შეცვლა? ლიტერატურაში ძირითადად ამ სიმბოლოებისთვის იყენებენ, ახლა განსაკუთრებით მაგალითად გალაქტიონის ლექსი მახსოვრად ჩააწყვეთ რიგში 13-ია 13-ჯერ უნდა მოვიყვა თავი და ასე შემდეგ, ანუ იმ სტერეოტიპად ქცეულ რაღაცა სიმბოლოს იყენებს მხატვრულ სახეც, რომ უფრო კარგად გამოხატოს თქვა თავისი განწყობა ამ შემთხვევაში, ის რომ თარსია რაღაცა, თარსია ძი არის მოკლედ ერთი სიტყვით რა, ამის გამოხატვა. ისე გრიგოლ რობაქიძეს კონდა კიდე 13 ლექსი ასეთი გამოცემული, ასე რომ რობაქიძესთან პირიქით იყო, ის დადებითად უყურებდა როგორც ჩანს ამას, იმიტომ რომ ფლატციქს დაარქვა ახლა. ხო, და ასე რომ ლიტერატურაშიც არის რა თქმა უნდა ეს ყველაფერი, მაგრამ როგორც ვიცი ცრურწმენებზე კი არის ასეთი წიგნი, ხალხური რწმენა წარმოდგენები, კრიტიკოსი ლევან ბრეგაძე არის ასეთი ძალიან კარგი კრიტიკოსი, არაჩვეულებრივი კრიტიკოსი, რომელსაც დაწერა შეკრიბა ეს ხალხური რწმენა წარმოდგენები, ჩვენ როცა რწმენებს ვეძახით და ესე იგი არაჩვეულო ძალიან საინტერესოა, ესე იგი რამდენი რაღაცა არის და რა თქმა არის ძალიან ესე იგი ლიტერატურა რა, მხატვრული ლიტერატურა ეს რწმენები რეალურად რო შეხედო, ისეთი ძალიან მაგარი ახსნები აქვს და მეტაფორებია რა, რაც კარგად გაგდასტილის არის. სიმარტივე ამ შემთხვევაში ეს როგორც ბატონმა ლევანმა თქვა, იმ დროს შეიქმნა, როდესაც ჩვენ გაცლებით მარტივად ვუყურებდით სამყაროს, ასე ვთქვათ. მარტივად არა პრინციპში, უბრალოდ სამყაროში ვიყავით და რაღაც თითქოს ის ზემოქმედებდა და კონკრეტული რაღაც წვიმა რომ მოდიოდა, ეს იყო რაღაცა, რა ვიცი, ზევსიტი რო და ან რაღაც. ხო, მაშინ ნუ წვიმასაც არ ქონდა თავისი ახსნათ. ხო და ანუ მაგრამ არის ძალიან პოეტური ეს ყველაფერი, ხო? გარდა იმისა, რომ შეიძლება ვთქვათ, ვიღაცისთვის სრულწმენა არის, ვიღაცისთვის მართლაც არის რწმენა. რამდენად ხშირად შეფუთავს ამას, რა საინტერესოდ შეფუთავს ამაზეა. ბატონო, რამდენად ხშირად გაკითხავენ აი ესეთი ძალიან შეპყრობილი ცრურწმენებით ადამიანები? ცრურწმენებით შეპყრობილები არ მაკითხავენ, აკვიატებებით კი. ხო, აი აკვიატებები. ნუ შეგვიძლია მაგთებს. აკვიატება უკვე არის რაღაც ისეთი, რაც რიტუალია, რომელიც ადამიანისთვის ხდება შემაწუხებელი. ეს კიდე ცოტა სხვა სფეროა, ხო? ხო, თარო ასრულებ და თარო გაწუხებს უკვე მაგ სტადიაში. ვერ აკონტროლებს ნობიერად, ხო? თუმცა ერთი რამე მინდა თქვენაც ბძანეთ, საერთოდ ჩვენ სიმბოლო ადამიანები ვართ, რომელიც ოპერირებთ სიმბოლოებით. და ეს სიმბოლოები თავისი არცით არის ძალიან ძველი, ხო, არქაული, არქეტიპი. ბიუნგმა თავის დროზე დაამკვიდრა ეს. ეს არის რაღაცა ყველაზე ესეთი პირველყოფილი ასე ვთქვათ, ინფორმაციული პატერნები ჩვენში ჩადებული, ესე ვთქვათ, რომელიც კაცობრიობას აქვს საერთო. და ესენი არის სიმბოლოები. ყველა კარგი პოეზია, კარგი ლიტერატურა არის ადამიანი, რომელიც ხმარობს, ან ეხმიანება, ან ასოციაციას აკეთებს აი ამ სიმბოლოებთან, ამიტომ ეს სიმბოლოები ჩვენთვის არის ძალიან ხანდახან ემოციურად დატვირთული მისაღები გასაგები. რამდენადაც ადამიანი ამას შვება, იმდენად დაუშვოთ კარგი შემოქმედია. იმიტომ რომ ამ სიმბოლოებში არის მთელი ისტორიული კონტექსტი, ადამიანია მთლიანად მოდით ასე ვთქვათ, მთელი მეცნიერება კაცობრიობის, ხო? ეს შეჯამების სახით. თუ კარგად გვაქვს დაცდილი, რაც კარგად გვაქვს დაცდილი, კარგია და რაც ცუდად გვაქვს დაცდილი, ჯობია რომ მოვიშაროთ და დავივიწყოთ. ეს მეხმარება რა, ანუ ჩემთვის ხელი არ შეუშლი, ანუ ჩემთვის არ ყოფილა ეს რაღაც საყოველთაოდ ცნობილი, ან 13-ი, ან რაღაცა შაბათი, ან ნუ რაც არის. მაგრამ მე ბუცები მაგალითად. ხო, რაღაცა არის ჩემთვის თქვა, გინდა ბუცები, შეიძლება რაღაცა ანუ
რაღაცას გავასწარი ვთქვათ ონლის ემახსენა ანუ ის რაღაცები რასაც ჩემში მოვნიშნა უცებ და თუ გავაკეთე მე რაღაც იმ მომენტში მშვიდდები ხო თავარი ატრიატებაში არ გადავიდეს ხო ეს განჯერებას მატებს მე ყველაფერ თუ ამას გავაკეთებ ესე იგი მე კარგა ხო მე ეს გამომივიდა ცუდი ყოფილი მოკლედ ეს სრულწმენები თუ კარგად გამოვიყენებ ჩემთვის რაღაცას მოვნიშნა თვით თერაპია ავტოთერაპია ხო მაგრამ არ დაგვაქვს რომ ვერ შევეშვებით მე მგონი არ დაგავიწყეს აკვიატებაში არ გადავიდეს აი ასე თუმცა გამ მოძღვართანაც მივედი და ვკითხე კი ნუ ესე მემართება თქო და რა ვქნა თქო მამაო თქო რა გავაკეთე არა უშავს აი რა დაანებე მაგეთი დავიდე იცხოვრე ჩეულებრ ნუ იფიქრება ყველაფერი კარგად იქნება ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგბრძანებისთვის ესეთ საინტერესო საუბრისთვის ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და არაჩვეულებრივი სტუმარი გვეყოლება მანანა მენაბდე შემოგვერთდება ასე რომ დაგვალაგეთ დროები შეხვედრა მანანა მენაბდესთან შემოქმედება და სიახლეები მის ცხოვრებაში მომღერალის სტუმრა ჩუადღაში